სარეკია დაწყებული. აქ სიჩუმეა საჭირო. ერთი ლოსი გამომივიდა ნომერში. თუ მოხდება, შანსი არ აქვს ნადირს. გასთან ტახებმა გამოირბინეს. და კაი დიდი კოლტი იყო. თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება. რაღაცა რაფს ეძახიან. დათესილი არის მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ჩლიქოსანმა მიიქთვას ზამთარში. ანუ ლოსებისთვის დარგეს ხალხი წარმოიდგინეთ ეს აი ამ ხელა მინდორის სარფს აი ამ სცენარით, იმიტომ რომ ლოსებს კონდეს ზამთარში საკვები. ჩლიქოსანს რა, ლოსებს, ირმებს, ყველაფერს რა. მაგრამ რა მხელა მასივები არის, ხვდებით თქვენ როგორ ზრუნავენ. საოცარი. ეს არის ძაღლი. შარშან თუ გახსოვთ, ამ ძაღლთან ერთად ვინადირეთ. და ძალიან მაგარი ძაღლები. ეხლა იქნება მოწყობა, ასე რომ ვთქვათ, და პატარა ინსტრუქტაჟი ჩაუტარდება მონადირეებს. Смотрите, сразу по технике безопасности. Все то же самое, что говорили, но у нас только последний загон на полувышках. Эти загоны все на земле станутся. Буду расставлять, будем стоять плотно. Тут квартальчики небольшие, плотненько будем стоять. Буду расставлять, становиться по полю и, наверное, на электролинии. Будете стоять не в загон смотреть, а спиной к загону. Не, на электролинии лицом пускай становится. Там тоже там не успеешь стрельнуть, а так, по крайней мере, ты увидишь. Ну посмотрим там. Ну на поле становитесь к загону спиной. Косули выскакивают. Они на поле будут выскакивать. Вы понимаете, что такое сигалеток? Это выходит корова, за ней вот сигалеток. То, что выходит одно, и вроде оно небольшое, это не сигалеток, я сразу вам говорю. Вы будете платить по двойной цене, вам это надо, это раз. Во-вторых, этого мяса и так у вас хватает. Дай бог, ну, полосю. Олень. Рогатого тоже нет. Олень только оленуха и сигалеток, то есть без рога. Коза, самка, сигалеток, самец есть. 4 самца. Да. Все, у нас есть. То есть косулю стреляем, все. Вот такие. Он видел, где стоит, за поворотом. Да. То есть он по дороге стреляет. Ты Понятно. тут тоже пропускаешь вот так на дороге. И вот до поля, видишь, вот. Да, вот. понятно. Спасибо. მოგესალმებით, მეგობრებო, ბელორუსი, დღე მესამე გამოვედით სანადიროდ. აი უკვე ბოლო ნომრები ვლაგდება. დღეს როგორც ხედავთ, განსხვავებული ნადირობა გვაქვს ცოტა, ანუ ტყეში არ ვნადირობთ, ვნადირობთ ახალგაზრდა ტყეში, აი მალადნიაკს ასე ძახიან, ხედავთ როგორი ნაძვები არის. ძალიან დიდი მასივი არის ესეთი ახალგაზრდა ნაძვების თურმე ძალიან უყვარს ირემსაც აქ შემოსვლა ლოსთან ერთად. სისტემა არის შემდეგნაირი. ჩვენ ახლა ცოტა უხერხულად დაგვაყენეს ამ ზოლზე, ანუ არის სასროლი მანძილები, ნომრები, მაგრამ სისტემა არის ესეთი რა, რომ მორეკვა დაიწყება და ამ ახალგაზრდა ტყიდან რომ გამოდენიან ჩვენი ბიჭების უმრავლესობა დგას მინდორზე. ანუ უზარმაზარი მინდვრები არის და მორეკვა რო აქედან კეთდება, ანუ სახით აქეთკენ კი არა ვართ. იდეაში ვდგავართ აი ასე. წარმოიდგინეთ ხა ჩემს წინ რო დიდი მინდორი იყოს და
გასულს ვესვრით. კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში იქითკენ ბოლო ნომერი არის არა გიორგი დადგა მეტრეველი ჩემ შემდეგ და ბოლო ნომერი მალენი იქნება, ეგ სასრული გვაქვს. მეც და გიოსაც მე გზა თუ აქეთკენ გამომივიდა, თუ აქეთკენ გამოვიდა, ნუ ახლა გიოსკენ ხო ვერ ვისვრი. მოკლედ უნდა გადავატარო რაღაცა ისეთი უსაფრთხო სისტემა უნდა მოვიფიქრო. საინტერესო ნადირობა იქნება, დიდი იმედი მაქვს. დილით ვიხილეთ ბატის კარგი გუნდები, იხვის კარგი გუნდები, რაც პრინციპში პოზიტივს მატებს ჩვენს ნადირობას. ნომრები საკმაოდ მჭიდროდ დაგვაყენეს, ან დაახლოებით 50 მეტრი არის ნომრებს შორის დაშორება, ნუ 60-70 მაქსიმუმ, ანუ ხედავთ პრინციპში ყველანი ერთმანეთს. სურვილის შემთხვევაში მაქსიმალური შედეგის დადება შეიძლება, თუმცა იქნება გამომდინარე, რომ უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობის ტროფეი გვაქვს მონადირებული. 9 ლოსი ყავს აღებული, 3 ტახი და 1 შველი. დიდ ლოსს არ ვესვრით. ირემზე ვართ უფრო ორიენტირებულები, ანუ ლოსზე შეიძლება გასროლა არც მოხდეს არა და თუ გინდა დაგენიზლავებით, რომ ალბათ ლოსი გამოვა უამრავი რა. ტახს და ძირითადად ირემს დაველოდებით. ჩვენი მეგობრები ყველანი გადანაწილდნენ და დგანან თავიანთ ნომრებში. ჩემი ნომერი ბოლოა. ბოდიშ ვიხდი სარეკია დაწყებული. აქ სიჩუმეა საჭირო. შეიძლება ითქვას, ჩემი ხელიდან უკვე 1 ლოსი მოკლულია. როგორც ნახეთ, 1 ლოსი გამომივიდა ნომერში. მამის დამეტაკა, მაგრამ გავატარეთ, იმიტომ რომ ირემი გვინდა, ირემი. ტახით. ველოდებით კიდევ ნახოთ. ეს წამია სარეკი გამწდა დიდი ალბათობით. ყოველ შემთხვევაში აქამდე ტყეში არანაირი ნადირი არ ყოფილა. არ ვიცი, ჩემს მე კიდევ გრძელდება ნომრები იქით მხარეს და შესაძლოა იქეთ ჯერ კიდევ რამე მოხდეს. როგორც ხედავთ, სარეკი გამოვიდა. ამით სავარაუდოდ პირველი მორეკვა მურჩა. გასროლის ხმა არ გამიგია. ეს დიდი ალბათობით იმის მომასწავებელია, რომ ის ობიექტი, რომელსაც ველოდებით, ანუ ირემი, ჩვენთან არ გამოსულა. სავარაუდოდ, როგორც ჩემთან გამოირბინა, ალბათ ბიჭებთანაც ლოსი გამოვიდა და გაატარეს. ცოტათი გადავინაცვლეთ, ძალიან ბევრი სიარული არ დაგვჭირდა. როგორც გითხარით, ისევ გიო არის ჩემ შემდეგ. მე აქ ვდგავარ, ისევ წვრილიანი ტყე არის რა. აქ არის გამოსასვლელივით. მე რომ გითხოთ და მაინც აქ დავუდგები. ბიჭები როგორ გადანაწილდნენ არ ვიცი, იმიტომ რომ სავარაუდოდ მანქანით გადაიყვანდნენ და ჩვენ გითხრეს, რომ ფეხით შეუყევით 1-300 მეტრიო და დაგვანახეს ადგილი, სადაც უნდა დავმდგარიყავით. თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარიზღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება. მოკლედ, წინა მორეკვაზე არაფერი არ გამოგვივიდა და ეხლა გადავდივართ მეორე მორეკვაზე. ყოველ შემთხვევაში მე როგორც ვთქვი, ბიჭებს ჯერ განწყობა აქვთ. ამ ჯერზე მაინც რაღაცა გამოვა. ტყე აშკარად ცარიელი იყო. მძღოლმა კიდევაც მითხრა, რომ
მოსალოდნელიაო რომ მოსალოდნელი რა ანუ მანქანები დავინახეთო მე პერიმეტრზე რო და დიდი ალბათობით დააფრთხო ნადირი სოკოს მოყვარულმა ხალხმაო. ბიჭებს ესე იგი ყველას გაგრძელებაზე გადაანაწილებენ და მორეკვა იქიდან დაიწყება. მეორე მორეკვაში ირემი გამოვიდეს ანტახი რა, იმიტომ რომ ლოსის ლიმიტი უკვე ასე ვთქვათ ამოწურული არის. გვაქვს უფლება რომ ვესროლოთ სიგალეტკას რა, ანუ ახალგაზრდა ლოს წლამდე რომელიც არის. მაგრამ აი ბიჭებში რომ მოვილაპარაკეთ, დიდად სურვილიც აღარ გვაქვს ასე ვთქვათ რა და ნახოთ თუ განგება ინებებს ვინადირებთ, თუ განგება სხვანაირად გადაწყვეტს, დავტკბებით ბუნებით. ნომერი ძალიან მომწონს. აი აქ ხედავ ახალ კვალს, როგორც ჩანს, აი აქ გამოდის, ეს არის ბილიკი და გადმოსული ნადირი ამ გზაზე უერთდება ტყის მეორე მხარეს და აი აქაც არის ეს ბილიკი. საკმაოდ პერსპექტიული ადგილია. იმედია გაგვიმართლებს. სარეკი დაიწყო, როგორც გესმით. ძაღლებიც მუშაობენ, დარბიან ჩანს. მარცხნიდან მარჯვნივ მეუყვებიან მთელ გაყოლებაზე ბიჭები განაჩვენებენ. ხო მაგიტომ გადავიღე რომ იხვია. მეორე მორეკვა დაწყებულია. აქ ვამჩნევთ კვალს. ძალიან პერსპექტიული ადგილია, როგორც წეღან აღნიშნეთ. და აცი უკვე ჯობია რომ ჩუმად ვიყოთ. გადავწყვიტე რომ სარეკში მივიღო მონაწილეობა. აბა, წავიდა ლოსი, გავიდა აქედან, ირმები ბიჭებისკენ. აბა, ჩამჯდარი ირემი წამოხდა, გავიდა. ბილიკები არის. ფაქტია რომ პრინციპში ნადირი რო არის, გაკვალული აქვს ბილიკები. რაღაცაში მაინც დავეხმარო. ვაიმე დედა. მეტი არა ჩემი მტერი ხა. არც ძაღლების ხმა ისმის, არც გასროლების. რაო, მარლენ, ვერ გამოგიდენე ვერაფერი. ხო, ბიჭო, ესე იგი, ეს ტყეც როგორც ჩანს цаრიელია რა. ეს ტყეც цаრიელია, ძმაო. არა და ნახე რა კარგი. რატო? როგორი კარგი კოლებია, როგორი ის არის რა ქვია. კი, კაცო, სუბილიკები არის. იგრძნობა რომ ნადირი დადის რა. კი, ძმაო, რას ლაპარაკობ, იმენა დასერილი არის გზები. აქ თემა ნახე რა არის, მე გამომივიდა. ხო? კაი დიდი. კარგი დიდი ლოსი გამომივიდა, აი მამუკამ რო რქებიანი აიღო ისეთი. ვა! თავისი რქებით ყველაფერს, მაგრამ ნუ მოვახსენე მაყურებელს რომ დღეს ირემზე ვართ ორიენტირებულები. ოსი არ არის ჩვენი სანადირო ობიექტი და გადავწყვიტე რომ სარეკში გადასარევი. წავსულიყავით და გადასარევი, ხო, მშვენიერი. ხო, იქნება ჩვენ ბიჭებთან მაინც გასულიყო ირემი, კაი იქნებოდა. აიცი რა ხდება. იხვები ნახე? იხვები არ დამინახავს, მაგრამ იქეთკენ მე სადაც ვიყავი ბოლოში საერთოდ რა. იქ იყო ბატის ყიყინი, ბატების არა, ბატის ყიყინი იყო. და მომეჩვენა რომ შეიძლება საერთოდ მინდორში ზის და ძოვს მეთქი და ვიფიქრე ერთი გავიდე ვნახო რა ხდება. თან იმას ვფიქრობ, ბიჭო, ნამეტანი გაცდენა მიწევდა ნომრიდან. მეთქი თლად ეგრეც არ გამოვა ეს საქმე თქო რა. ბედაზურიკო ნომერში ვიდექით და ტყიდან ამოგვიფრინდა იხვი. და მოვასწარი მე მგონი შოტკამის ჩართვა და გავაყოლა. მეტი რამე იქნება. მეც ვერაფერს ვერ იზამდი ნამდვილად. როგორც ამბობენ, ჩემი ხელიდან ეგ იხვიც მოკლული არის ძმაო რა. ისევე როგორც ის ლოსი, აი ანუ ლოს ფაქტიურად შენთან გამოვიდა ეგრევე სახეზე. 10 ნაბიჯი.
ანუ შენზე მოდიოდა თუ გვერდზე გავიდა? აი ასე რომ მიდექი ჩემს მარცხნიდან დაახლოებით 10 ნაბიჯში რა ლაპარაკობ? აქ ხა ზურასთან ერთად? არა, პირველ მორეკვაზე. პირველ მორეკვაზე? პირველ мореკვაზე. Рюкзак возьму, пожалуйста, с вашего позволения. ეს ახალი ლოკაცია არის, აქ ჩვენ არ გვინადირია. აქეთა კუთხეში პირველი ნომერი მე მხვდაწილად. იქიდან ბატონი მამუკა შილაკაძე დარჩა და აი ბიჭები ხა აქედან დარიგდებიან ავალ ლაბაზზე. აიც, ხედულობა არის. იქიდან ხო არ გადავიწიო რა, ამ კუთხეში. მე ვიღებ ხა გადაწყვეტილებას. აქ არის ჩემი ლაბაზი, კი არა და კოშკურა, ასე ვთქვათ. აი იქიდან დგება კიდე ერთი ნომერი. რაღაცა ეს კუთხე მხიბლავს უფრო მეტად, იმიტომ რომ საშუალება მექნება რომ აქედან გამოსულიც გავაკონტროლო და ხათ აქედან გამოსულიც, ამიტომ მე დავდგები მიწაზე და არა კოშკურაზე. ასე იქნება ეს ჩემო მეგობრებო. ჩავდექი ნომერში. იქეთ მხარეს გოგა დგას. აქეთ მე. იქეთ გადანაწილდებიან ბიჭები. ეს უკვე მესამე მორეკვა არის. შარშან გვაქვს აქ ნაადირები და საკმაოდ წარმატებულად ვინადირეთ. ეხლა მისული ვიყავი შემდეგ ნომერთან, მარლენთან, რომელიც გავაფრთხილე, რომ ცოტა წესები მინდა დავარღვიო და არ მინდა რომ კოშკურაზე ვიყო კუთხეში დაუდგები, რომ ორივე მიმართულება ვაკონტროლო მეტნაკლებად თქო რა. მარლენისგან მე ვიღე პასუხი, რომ ლიმიტი რახან ამოწურული არისო. მე პრაქტიკულად არც ვაპირებ სროლას, უბრალოდ გადავიღებო თუ რამე გამოვიდაო. ნუ ისევე როგორც მე წინა ზოქენი ლოსზე არ ვესროლე. თუ ღმერთი თირემი გამოვიდა, რაც ხას ვიზამ. როგორც ხედავთ, აქ საკვებური აქვთ მოწყობილი. აქ რიან საჭმელს და როდესაც კაცრი ზამთარი არის, მაშინ მოდის ნადირი და ჭამს. პატრონობენ რა, აშკარად ხელი მოვლა და პატრონობა ეტყობა მეურნეობებს ბელორუსში. ძალიან ვიმედოვნებ, რომ საქართველოშიც მალე ესე იქნება და კიდე უკეთესად. ნახოთ ხა. აი აქვე დავდგები. მარცხენა მხარესაც მექნება მხედველობა, მარჯვენა მხარესაც მექნება მხედველობა. ჰიბერშოკი, მონოლითი. თუ მოხვდება, შანსი არ აქვს ნადირს. ძალიან კარგი ტყუები არის. არც ერთი არ არის იმდენად მაღალი გრამაჟის, რომ I27-მა რაიმე დისკომფორტი განიცადოს. დაველოდოთ. სარეკი დაიწყო. ბიჭები ყველანი ვდგავართ და ველოდებით. აი ეს უკვე მე მგონი ნომერმა ისროლა. კიდე დაუშვეს მე მგონი რაღაცას. ძალიან კარგი. დავიჯერო ირემია, კაცო, თუ სიგალეტკა გამოვიდა ვინმეს ან ტახი, ვახ, მოკლედ ძალიან მაინტერესებს რა ხდება ტყის იქით ამ მხარეს. მორტყმული აქვს, მაგრამ არ ვიცი სად არის. მორტყმული არის. აგე. შიშხლები.
სისხლი, აი ბურტყლი ნახე. აკ ნახე ბიჭო ასგავში. ხო, მაგასა პირველი იყო, კაი, გიო პირველი. საიდან გაყარა ნახე აქედან. Каком стрелял? კასო ვა 4 გავარდა იქითკენ. რაღაცეები მე მგონი საინტერესოები ხდება. ერთი კოჭლეირემი გამოდი აქაც შედალუცვილი შვილო. აი გამოვიდა დიდი შავი ლოსი. იმედია გადაიღო მარლენმა. კიდე იყო გასროლები ნომრიდან. ეს მე მგონი ხრახნის ხმა იყო. ვა, საინტერესოა. უკვე ძალიან საინტერესოა. ეს ყოველივე. სარეკი გავგცდა მე და მარლენს, მაგრამ ტყეში უკვე იყო გამოსვლები, იყო სროლები, თუ სწორად მახსოვს 4 გასროლა დავითვალე ნომრიდან. 4 ჯერ გასროლა დავითვალე ნომრიდან და საინტერესო არის ვირას მოყვება. ძალიან მინდა ეხლა რომ ბიჭები ნახო. ორი კვირის დამთავრების შემდეგ და ვკითხო რა როგორ და რანაირად. ვახში დედავატი. აუ რა ხელა კულტმა ჩამირბინა. ამის დედავატირი ამის. გოგასთან ტახებმა გამოირბინეს. და კაი დიდი კოლტი იყო. გოგამიდის ეთქობა რომ უნდა რომ ახლდან ნახოს. ვაუ, ეს მაგარი ნადირობა გამოვიდა ზარ. დავიჯერო ვერ დავარყიდო. იყავი რა თურმე იმ ლაბას რომელზედაც გაყენებენ. იმინა ჩამომირბინეს წინ. ტყვიებიც ვერ ამოვიღე, სანამ ჟილეთში ჩადებული მქონდა. მოკლედ რა, ორჩეს ნადირობა და იქნება შეუყვედა სისხლის კვალი ვნახო. იქეთ უკვე გამოვიდა მარეკი. ვა, რა საინტერესო ნადირობა გამოვიდა. რამ ხელა კულტმა ჩამირბინა ამის დედავატია. სასწაულ ბიჭო მოარტყი? არ ვიცი ძმაო. ვა, არ ვიცი. ბიჭო, ტყვიებიც ვეღარ ამოვიღე ჟილეთში რომედო. გედოს რა თუ. აუ ნახე რა კარგად გადაურბენიათ. ჩემი თავი დავისაჯე ეხლა. არც იქიდან იყო ცუდი სასროლი, მაგრამ მესმოდა რა. გამოვედი, მესმოდა ჩავიკუზე ეგრევე მომზადე. თურმე იყავი რა, სადაც დაგაყენეს რა. მართლა. და ჩამომირბენდნენ ზუსტად 10 მეტრში. ვა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის რომ ტყვიები ვერ ამოვიღე. დამჟილეთს გადმოწეული ისა აქ ბიჭო და ვეღარ ამოიღე. ამ ადრენალინის ფონზე. ვა. და მინდა რომ გავყვე რა. ჩემთან კიდე გამოვიდა. დავინახე შავი. და გადავიღე უბრალოდ რა, მე იმიტომ რომ გადავიღე შუტკამიც კი ჩავრთ. ბიჭო, შეიძლება მორტყმულიცა გაქვს, ახლა ვერ გაიგებ ესე უცბად. ხა ორი ტყვია ვესროლე ორ სხვადასხვა. გაგითხრა. აქ ძაღლი რო შევუშვან უკვე. კი, აქ ძაღლი უნდა შევიდეს ხოლმე და ხოლმე. ხო, იმიტომ რომ ჩვენ აი რა ვიცი, ხა ესეთი წვრილიანია. ჩვენ გაგვიჭირდება. ხმა გავიგე, ფეხზოვიდექი რა. ხმა როგორც კი გავიგე, შორიდან ეგრევე ჩავიკუზე, შოტკამით ჩავრთე და დაველოდე რა და ტახს არ ველოდებოდი სიმართლე გითხრა, ვიფიქრე რომ ლოსი გამოგუდიალდება მეთქი რა და აი დიდი ტახი იყო პირველი ისეთი სიკაჩი იყო ბიჭო რა კიდე ბიჭო, კიდეა სროლები, რაც. კაი, წავედით მე მოკლედ ჩემ ნომერში. ჩვენს მეგობარს ბაჩოს გამოვიდა როგორი კოლტი, ისე ხედავდი თლიანი აი ეს ღია სივრცე რაც თლიანად ჯაჭვით იყო გაკეთებული. კაი, არ გადამრიო, მაგხელა დიდი კოლტი იყო. თან იყვნენ პატარები. დიახ. და ძალიან სწრაფად გარბოდნენ. ესე იგი, იქ ხო გამოვიდა, გოგასთანაც ხო გამოვიდა. ჩვენთან ხო ლოსი გამოვიდა. იქ სამჯერ ისროლეს, აქ მე კიდე ერთხელ ისროლეს, ნუ არ ვიცი. რაღაც მაგარი ნადირობა გამოვიდა. რაღაც შედეგები ვნახოთ აბა. მე და შენ შორის რომ ლოსმა ჩაირბინა,
რა კარგი იყო, მაგრამ ნუ ჩვენი ლიმიტი ფაქტიურად ამოწურული არის ლოსზე და აღარ გამოდიოდა სროლა რა თქმა უნდა. თუმცა ჩვენ უკვე ვინადირეთ. ჩვენ უკვე მოვინადირეთ ფაქტიურად რა თქმა უნდა. მოვჩით ექსტრემალურ ვითარებაში, იმიტომ რომ ბელავიადან შეტყობინება შემოგვევიდა, რეისი შეიცვალაო და ეს რას გვაძლევს რეისი შეცვლა? რეისი კი არ შეიცვალა, თვითმფრინავი შეიცვალა რეისებზე, რაღაცა მოხდა და იარაღის ატანის საშუალება არა გვაქვს იმ რიცხვებში, რომ რიცხვებში გვინდოდა ბიჭებს გამოფრენა. ეხლა იძულებულები ვართ, რომ წავიდეთ სახში. ინტერნეტი სადაც შედარებით ნორმალური არის და აურეკოთ ბელავიას და რაღაცა ოფციები აქვს რომ ქუთაისში ჩაფრენა, ბათუმში ჩაფრენა, არ ვიცი, ნუ მოკლედ რაღაცა აგვაფორი აქვს ძალიან, მაგრამ შეიძლება დღესვე მოგვიწიოს გაფრენა მალე, შეიძლება 1-2 დღე დარჩენა მოგვიწიოს, არ ვიცი რა. მოკლედ ბელავია და ვაფშე ბელორუსია და წყევლა და გინება არ შეიძლება ხო ჩვენ ახსი არ ვიგინებით და არ ვილანძღებით. მოკლედ ბიჭები რომ მოვლენ ჩავიწერთ, ხა ჩვენ უბრალოდ იმისი დროც კი არა გვაქვს რომ მივიდეთ და გადავიღოთ. ნადირობა შედგა როგორც მოგეხსენებათ, ბაჩოს საუღია ტახი, ჩავლეს საუღია ტახი და გიორგი მეტრეველს საუღია შველი. ყველაფერი ძალიან კარგად არის, ხა წესით იქ უნდა ვიყოთ, ვიღებდეთ, მაგრამ სამწუხაროდ ამ ბელავიას გამო იძულებულები ვართ ჩქარიტაში გამოვქუსლოთ სახლისკენ და დავალაგოთ ჩვენი მგზავრობის თემა. დარწმუნებული ვარ, რომ ფილმს მაინც მაყოფილებმა უყურეთ და ჩვენიერი ნადირობა შედგა და იხილეთ. თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარიზღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება.